კულტურის სამინისტრომ რეგიონში სოფლად მცხოვრებ ტრადიციული რეწვის ოსტატებს უმას მინცლად 15 ოსტატი სამინისტროს მიერ ინიცირებული პროექტის ბენეფიციარები არიან. პროექტის ფარგლებში მათ ჩაუტარდა ტრენინგები და თეორიული სწავლება რეწვის ბიზნესად ქსევის საკითხებზე. ოსტატების მიერ შექმნილი მოდერნიზებული პროდუქცია გასულ კვირას ევროპის მოედანზე გამოიფინა, მომდევნო გამოფენა სექტემბერში თბილისშია დაგეგმილი. მნიშვნელოვანია, რომ ხალხურ რეწვის ოსტატების მუშაობა იყო მათთვის შემოსავლიანი და რეგიონმა მიიღოს ეკონომიკური სარგებელი. ჩვენ მოველაპარაკეთ სხვადასხვა სამთავრობო უწყებებს, ასევე კერძო უწყებებთან ქსურს თანამშრომლობა იმისათვის, რომ მათ მიერ დამზადებული პროდუქცია შეიძინონ სამთავრობო და კერძო უწყებებმა. ვისწავლეთ ბევრი რამ, თუნდაც ის, რომ როგორ ვაქციოთ ჩვენი პროდუქცია ბიზნესად. და მომავალში ძალიან დიდი იმედები გვაქვს, რომ უფრო და უფრო გაღრმავდება ჩვენი, ასე ვთქვათ, ჩვენი წარმატებული პროექტი.